Parlamentul თავმჯდომარე შალვა პაპულაშვილი NDI-ის წინასაარჩევნო საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლებს შეხვდა. Ხარეებმა განიხილეს საარჩევნო გარემო, საარჩევნო კანონმდებლობა, ქართული ოცნების მოლოდინი არჩევნებთან დაკავშირებით და პარტიის წინასაარჩევნო გეგმები. Შეხვედრაში ასევე მონაწილეობდნენ პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ნიკოლოზ სამხარაძე და პარლამენტის განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე გივი მიქანაძე. NDI-ის წინასაარჩევნო საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლებმა შეხვედრა გამართეს ოპოზიციურ პარტიებთანაც. მათი კითხეს, როგორ ახერხებს ხელისუფლება ოპოზიციურად განწყობილ ამომრჩევლზე ზეწოლას და რა ინფორმაციას ფლობს ოპოზიცია ამასთან დაკავშირებით. Მათი კითხვები შეეხებოდა ისეთ დეტალებს, როგორიცაა, როგორ ხერხდება და როგორ ახერხებს ხელისუფლება ოპოზიციურად განწყობილ ამომრჩევლზე ზეწოლას, რომ ან სხვა მხარეს მიცეს ხმა, ან სახლში დარჩეს და რა სისტემა მუშაობს. Ჩვენ აღვხსენით, რომ აქ არის გამოყენებული ძალიან ფართო სპექტრი საჯარო მოხელეების, ძალოვანი უწყებები, სკოლის დირექტორები, ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები და ამ გზით მოსახლეობის რაღაც მონაცემთა ბაზა აქვთ, რომელსაც ოპერირებენ. Მინდა საზოგადოება მიცოდეს, თუ რა კითხვებს სვავს სადამკვირვებლო მისია. Პირველი, ეს ეხება რა თქმა უნდა იმ დათქმების შესრულებას, რომელშიც პირველი გათვალისწინებულია საქართველოში თავისუფალი არჩევნების ჩატარება, რასაკეთებს იმისთვის საქართველოს პარლამენტი და უმრავლესობა პარლამენტში პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩვენ უმცირესობაში ვართ და არ გვაქვს საკმარისი ხმები იმისთვის, რომ მივიღოთ ეს კანონმდებლობა, რომელიც არის აუცილებელი. Და ჩვენ ამ შეკითხვაზე, რა თქმა უნდა, როდესაც ამაზე საუბრობთ, ხო, წარმოგვიდგება ის ცვლილებები, რომელსაც თქვენ იღებთ საარჩევნო კოდექსში. Ასევე კანონის უზენაესობის კუთხით, რასაკეთებს საქართველოს ხელისუფლება და უმრავლესობა პარლამენტში. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე 8 თვით ადრე NDI-ის წინასაარჩევნო საერთაშორისო სადამკვირვებლო მისია უკვე საქართველოშია. 19 თებერვალს გავრცელებულ განცხადებაში ორგანიზაცია წერს, რომ დელეგაცია 5 დღის განმავლობაში შეხვდება ხელისუფლების პოლიტიკური პარტიების, სამოქალაქო სექტორის, მედიისა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს. მათივე ინფორმაციით, შეხვედრების დასრულების შემდეგ NDI-ის დელეგაცია წინასაარჩევნო გარემოს შეფასების ძირითად დასკვნებს ანგარიშის სახით გამოაქვეყნებს.